გოტილება თავად თეატროლოგიანი ამბობს ამაში უნებრივი არც ერთ წევრი არ დაგეთანხმებოდა ახლა საპროკურორო საბჭოსი მაგრამ თავად თეატროლოგიანი ამბობს რომ ის დისტანცირდა პროცესისგან მაშინ როდესაც მისთვის როგორც ჩანს ახლობელ ადამიანს რაკი რაღაც კონკრეტული ბმა აქვს უკვე შერჩეულ კანდიდატთან საერთო არ მიიღო მონაწილეობა პროცესში ეს არის თუ არა მისი მხრიდან ეთიკური ნაბიჯი სულ მცირე თქვენ ბევრ ამაში აკრიტიკებთ მას მაგრამ ამ კონკრეტულ ნაბიჯს როგორ შეუფასებთ იცით რა მე ვიტყოდი რომ ამ ნაბიჯს არ აქვს არავითარი წონა და არავითარი რეალური სარგებლიანობა პროცესისათვის ვინაიდან ჩვენ და სამწუხაროდ ნამდვილად თეატროლოგიანი მიიღებდა თუ არ მიიღებდა მონაწილეობას მისი სურვილი იქნებოდა ერთი კანდიდატისთვის ხარდაჭერა თუ მეორე კანდიდატისთვის ხარდაჭერა ეს გადაწყვეტილებაზე ვერ მოახდენდა გავლენას. გადაწყვეტილება სამწუხაროდ ახლა თავს ნუ მოვიტყუებ მიღებულია სხვაგან. ამ გადაწყვეტილებას ქართულ ოცნებაში იღებს ერთ-ერთი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი და შემდეგ ეს გადაწყვეტილება ფორმდება სხვადასხვა ინსტიტუციების სახით. და თუ ახლა გალბატონთია მე ბრალი იმაში დავდე რომ მე არ ვიცი ეთყობა ეს არის ხო პათოსი მისი ამ ნათქვამის რომ მე ევროპული საქართველოს გავლენის ქვეშა ვარ და მათ რასისტი კონტექსტში რომ თქვენ პრინციპებს უღალატეთ ასე გამოდის რომ მათთან ასოცირდით ახლა ვისაც გავიგე მაგრამ სწორედ იმიტომ რომ ესე ადვილი არ არის ჩემზე გავლენების გავრცელება მე უარი ვთქვი იმ პოლიტიკური გუნდის წევრობაზე ქართულ ოცნების წევრობაზე სადაც ვიყავი დავტოვე ეს პარტია დავტოვე ეს ფრაქცია და წამოვედი ოპოზიციაში სწორედ იმიტომ რომ დავინახე რომ იქ ერთი ადამიანის გავლენის ქვეშ მოექცა რაღაც მოჯადოებული მთელი ამხელა გუნდი და ეს რა თქმა უნდა ვერ განხორციელდა ჩემზე და აი ამან დამატოვებინა ქართული ოცნება და ამიტომ ვარ დღეს ოპოზიციაში ისე რომ მოდით ყველამ იფიქროს იმაზე რა წაადგება ჩვენი ქვეყნის უკეთეს სამართლებრივ დემოკრატიულ სახელმწიფოთ ჩამოყალიბებას და ამ რაღაც ესეთი რა ვიცი, არა საინტერესო საკითხებით, ნუ დატვირთავს საზოგადოებას რა. რაც ეხება შერჩეულ კანდიდატურას შალვა თარგუმაძეს, რომელიც უკვე შეაქო პრემიერმა, სავარაუდოდ ნაკლებად მოსაოდნელია, რომ მას პარლამენტში ქონდეს რაიმე წინააღმდეგობა, ის პრაქტიკულად უკვე არის მთავარი პროკურორი. მას ჩვენც ვიცნობთ მედიაც და საზოგადოებაც, როგორც იურისტს, სხვადასხვა დროს ის ჩანდა ხოლმე მედიაში, უცნობი პირი არ არის ხოლმე შემთხვევაში. როგორ დაახასიათებთ თქვენ მას, როგორც კოლეგას და რატომ ფიქრობთ, რომ თქვა პრემიერმა თქვა რომ ის პრინციპული კეთილსინდისიერი ადამიანია რომ ასეთი შესაძლებლობების ვთქვათ გამოყენება რაც მის ვთქვათ ხასიათისთვის შეიძლება უკავშირდებოდეს პრინციპულობის კეთილსინდისიერების ვერ შეიძლება მოხდეს ამ პოზიციაზე ვერ შეიძლება რომ ვერ მოხდეს რომ არ შეიძლება ხომ შეიძლება მან ეს გამოიყენოს და რაღაცა შეცვალოს აი რატომ შეიძლება რომ ის აღმოჩნდეს უძლური ამ პროცესში შალვას ვიცნობ დიდი ხანია ჯერ კიდევ ადვოკატობის პერიოდიდან მაშინ როდესაც მეც ადვოკატი ვიყავი შალვაც ადვოკატი გახდათ ვახასიათებ როგორც კვალიფიციურ კარგი იურისტს მაქს პირადი ძალიან ახლო და საკმაოდ კარგი ურთიერთობა და ერთადერთი რაც შემიძლია მას უსურვო რომ შეძლოს და რამდენად შეძლებს ეს მასზე ადამოკიდებული თუმცა ძალიან გაუჭირდება ვინაიდან ამ გუნდის წევრია და 2012 წლიდან უშუალოდ გუნდშია და ამ პოლიტიკურ ძალაშია მისი ძირითადი გამოწვევა არის უზრუნველყოს პროკურატურის დამოუკიდებლობა ანუ ქართული ოცნების ამ პოლიტიკური ძალის გავლენებისგან დაიცვას პროკურატურა და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილის პიროვნული გავლენებისგან დაიცვას პროკურატურა. ძალიან გაუჭირდება, რომ გითხრათ, რომ აი ჯერ არ ვის ამას შეძლებს ვერ ვიტყვი, მაგრამ სურვილით მე ამას უსურვებდი, რომ იქნებ შეძლოს გარკვეული ხარისხით მაინც. ის ახალგაზრდა კაცია, ვიმეორებ, კარგი იურისტია. და არ უნდა დაავიწყდეს რომ ფორმალურად თავარი პროკურორს არ ყავს ზედამხედველი. მას მისი უფროსი არ არის არც პრემიერ-მინისტრი, არც პარტიის თავმჯდომარე და მას ხელეწიფება ამ თვალსაზრისით თუ შინაგანად მზად იქნება დაიცვას პროკურატურა პოლიტიკური გავლენებისგან. მაგრამ მას თუ მოუნდებოდა შეახსენებინა. ესეთი თავარი პროკურორი ჯერ არ ყოლია.
ყოველთვის პროკურორი იყო პოლიტიკური გავლენების მიმართ დაქვემდებარებული, შესაბამისად მთელი პროკურატურის სისტემა და შესაბამისად ეს აჩენდა იმ გავლენებს, იმდენი სურვილები უჩდება, იმდენი ინტერესები უჩდება პოლიტიკურ გუნდს, რომ პროკურატურა შეუძლებელია ამდენი ინტერესიც დააკმაყოფილოს და თან სამართალს მოემსახუროს. და მერე უკვე ჩდება საზოგადოების პროტესტი პროკურატურის უსამართლობის გამო, ჩდება გირგვლიანის საქმე, რობაქიძის საქმე, გამცემლიძის საქმე და დღესაც გაჩდა მაჩალიკაშვილის საქმე, მუხთარლის საქმე, სარალიძის საქმე და ასე შემდეგ. აი მან რომ გადაწყვიტოს პერსონალურად, რომ შემოაბრუნოს სივრცე და პროცესი, თუ კი აღმოჩნდა ასეთი ძალები, მას აი რითი აღუდგენდა, ითქვა რომ გამხდარიყავით მთავარი პროკურორი. რითი შეძლებდით, რომ მყისიერად აღგედგინათ რეპუტაცია? აი რა ნაბიჯებია ამისთვის საჭირო? რითი ვიცნობთ ჩვენ, თუ კი ასეთი ნდობა, ასეთი ნება აქვს პოლიტიკური შალვა თადუმაძეს? ძალიან ადვილია ამის გაკეთება, მთავარია არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება გაგინაწყენდება და ეს მანკიერი კანონი, რომელიც მიიღო ამ ხელისუფლებამ პროკურატურის კანონს გულისხმობ, აძლევს საშუალებას ძალიან ადვილად მოხსნას და შეკცვალოს და დანიშნოს სხვა პროკურორი. ამის თუ არ შეგეშინდება, შენი ფორმალური ზემდგომი პირი არ არსებობს. და შენ გეკონდებარებდა ესე ვერტიკალი მთელი პროკურატურის. შენ თუ შენ პროკურორებს ეტყვი, რომ აწი მეგობრებო, თქვენი გზამკვლევი არის სამართალი და კანონი, ბედნიერები იქნებიან და ძალიან კვალიფიციური კადრებით არის დაკომპლექტებული უმეტესი ნაწილი ჩვენი პროკურატურის და ისინი სამართლიან და კანონიერ საქმიანობას შეუდგებიან. არ უნდა დაავალო მათ უკანონობის კეთება და არ უნდა აიძულო ეს. ამის გაკეთება რა თქმა უნდა შეუძლია, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ გარკვეულ საკადრო ცვლილებების განხორციელება მოუწევს. Ну, რაცაც კანონი ითხოვს, რომ აი იმ კონკრეტულ საქმეებზე, რაზეც გამოძიებები განახლდა ხომ, სარალიძის საქმეზე და ასე შემდეგ, იქ რა თქმა უნდა იმ პროკურორებს და იმ გამოძიებლებს არ უნდა აცილდეს საქმეები და გადაებიაროთ სხვა. უნდა გულდასმით იქნას წაკითხული საგამოძიებო კომისიის დასკვნა და ის რეკომენდაციებზე მართებს ძალიან კარგად დაფიქრება პროკურატურას და გამოძიების ჩატარება იმ თვალსაზრისით, თუ კი სამართალ წარმოების პროცესში თანამდებობის პირებმა ეს პროკურორი იქნება გამოძიებელი, ექსპერტი თუ სხვა ჩაიდინეს დანაშაული, აქ უნდა იყოს მკაცრი, ვინაიდან ამ შემთხვევაში სიმკაცრია საჭირო, რომ საზოგადოებამ დაიჯეროს პროკურატურის სიმართლე და სამართლიანობა საერთოდ პროკურატურის. ძალიან მარტივია ამის გაკეთება. ერთადერთი არ უნდა გეშინოდეს, რომ ასეთ შემთხვევაში შეეცდებიან გაგათავისუფლონ თანამდებობები, მაგრამ ესეთი საზოგადოებრივი ეს წნეხის, უბრალოდ ესე თვალყურის ფონზე ძალიან უცებ ვერიზამს ამას ხელისუფლება და პროკურორს შეუძლია მოასწროს რამდენიმე კარგი საქმის გაკეთება. და ასეთ შემთხვევაში, თუ როდესაც საზოგადოება დაინახავს ხომ სამართლიანი პროკურატურის სიკეთეს, ის უკვე დაიცავს მას და უკვე ადვილად ვეღარ შეეხებიან. ისე რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია და მოუკიდებლად ერთ თავად პროკურორს, მაგალითისთვის ვიტყვი, ნინო, რეჟიმი ისეთი უნდა და წინა ხელისუფლების დროს რო იყო, ხო, სამართალ წარმოების თვალსაზრისით, მაგრამ ცალკეული ადვოკატების კარგმა სწორმა და პრინციპულმა მუშაობამ გახადა შესაძლებელი ისეთი სამართლებრივი შედეგები, რომელმაც შემდეგ პოლიტიკური შედეგები მოიტანა და პოლიტიკური ფასი დაუჭირდა ის უსამართლობა იმ ხელისუფლებას, ხო? და თქვენ წარმოიდგინეთ, სად ეხა ცალკეული ადვოკატის, ნუ ეს გირგვლიანის საქმე თუ სხვა საქმეები, ხო? და სად ცალკეული ადვოკატის რესურსი და შესაძლებლობები მოქმედების და სა თავარი პროკურატურის, რომელსაც ექვემდებარება ვერტიკალი მთლიანად საქართველოს პროკურატურის. ბატონო შავა, აი ჩვენ უკვე ფინალში ვართ, ამ თუმცა მაინც